10 დღეზე მეტია ონლაინ კაზინოების სერვისების პროვაიდერ კომპანია Evolution საქართველოს 4600-ზე მეტი თანამშრომელი გაფიცულია. ისინი მძიმე სამუშაო პირობებსა და მენეჯერების მხრიდან არასათანადო მოპყრობას აპროტესტებენ. დასაქმებულები ჩივიან შენობაში არსებული ანტისანიტარიის გამოც. მათი თქმით, ოფისებში გავრცელებულია რწყილები და სხვა პარაზიტები, რის გამოც მუშაობა გაუსაძლისი გახდა. კაფეტერიაში კი საკვები ხშირ შემთხვევაში ვადაგასული ან გაფუჭებულია. 24 საათიან რეჟიმშია გაფიცვას აწარმოებენ, ხედავთ რომ არის კაროები, აქ რჩებიან და ეს ყველაფერი დაიწყო საიდან? დაიწყო იქიდან, რომ ჩვენ მიმართეთ შრომის ინსპექციას, რა დროსაც შრომის ინსპექციამ აღმოაჩინა არაფერი. დამსაქმებელი ეხლაც იმით აპელირებს, რომ შრომის ინსპექციამ ვერაფერი ვერ აღმოაჩინა. რეალურად ადამიანებს ქენახავთ აქ დაკბენილს, აქ არის უამრავი მწერები, ანტისანიტარია და ასე შემდეგ. დღითი დღე გრძნობთ, რომ საზოგადოება თქვენს მიმართ უფრო სოლიდარული, არამხოლოდ ქართული, არამედ საერთაშორისო მედიაცაში აღსვებს ამ პრობლემას და მანამდე თუ საზოგადოებას გარკვეულ კითხვები ჰქონდა თქვენთან დაკავშირებით, ეხლა საზოგადოება სრულად გადმოვიდა თქვენს მხარეს. მახსენდება ერთ-ერთი ფაქტი, როცა ერთ გოგონას აღმოაჩნდა თმაში მკვენარები, შეატყობინა ამის შესახებ დირექტორს და ესეთი სამარცხინო განცხადება გააკეთეს, რომ ყველა ადამიანს, ვისაც ესეთი ფაქტი დაუფიქსირდებოდა, წავიდოდნენ და დაუსუფთავებდნენ სახლს. ჯერ როგორ შეურაცხყოფელია ხო ეს, რომ ანუ შენ გაბრალებენ, რომ შენ ხარ, ესე ვთქვათ, ანტისანიტარიაში ცხოვრობ და მოვლენ და დაგეხმარებიან ანონიმურად და გიშველიან. 10 თვის განმავლობაში მაყენებდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას, დაცვის სამსახურის უფროსი, სახელზე გვარს არ დავასახელებ, პოლიციური მეთოდებით ცდილობს ჩვენ დაშინებას, გვიბარებს დაცვის ოთახში გოგოებს, ცდილობს ქართულ ჯიგრულ პონჩში მოგვიგვაროს, უხეშად ვიტყვი, ანუ ეს არსებული სიტუაცია კომპანიაში, იმიტომ რომ კომპანიას ამითი არ მიადგეს ზიანი. ესე იგი, მაგიდი დანადგომის დროს, არ ვიცი რა რა გამახსენდა და როგორ იყო, უბრალოდ გავიღიმე, რის გამოც დამიწერეს შენიშნა და დამსაჯეს ფინანსური არანაზღაურებით, ანუ თანხა არ გადამიხადეს ჩემი ნამუშევრის და იმის თქმა მინდა, რომ ანუ ჩემი ღიმილის გამო დავისაჯე მე, ანუ ჩამომაჭრეს თანხა, მაგრამ რატომღაც ჩვენი მენეჯერები გვანძღავდნენ, შეურაცხყოფას გვაყენებდნენ და დღესაც კი შენობაში არიან და აგრძელებენ სამუშაოს. მე პირადად როცა რამე შემემთხვა, მაგალითად სკამი არ ვარგოდა და თელი შიფტის განმავლობაში რამოდენიმე ჯერ მიწევდა ამის დაფიქსირება, რომ ჭირდებოდა სკამი, ერთ-ერთი მენეჯერი მეუბნება, რომ იცი, შენ არ გიწერია კონტრაქტში, რომ სკამი გჭირდება. 3 წელია ამ კომპანიაში მუშაობ და ამ 3 წელს განმავლობაში მხოლოდ ერთხელ მოხდა ჩვენთვის ხელფასის მომატება. ესეც იყო ძალიან მინიმალური. პირველი სტეიჯისთვის იყო სადღაც 20 თეთრი და მესამე სტეიჯი, ანუ წელიწადნახევარი და მეტი ვინც მუშაობს 18 თვე, მათ მოემატათ რეალურად თუ არ ვწდები 1 ლარი. მთელი ამ დროის განმავლობაში სხვა ხელფასის ნამატი არ ქონია. დღესდღეობით კომპანია დროებით ბენეფიტებს აწყვის ჯერჯერობით იმ დასაქმებულებს, ვინც აგრძელებენ მუშაობას და სთავაზობს პლუს 20 ლარს სმენაზე და ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან ცუდი ფაქტი, იმიტომ რომ ადამიანებმა უნდა გაანალიზონ ის ფაქტი, რომ პლუს 20 ლარი რომ მიიღო დღეს დროებით ბენეფიტად, ეს ვერ შეგიძლიათ იმას, რისაც ჩვენ ვიბრძვით, რომ მომავალში გაიზარდოს ხელფასი მუდმივად. ხო, ესეთი кейსები, როცა ადამიანი ცუდად იყო, სიცხე ქონდა, არ ქონდა მნიშვნელობა, როგორ რამდგომარეობაში იყო, უშვებდნენ სამსახურიდან და აკარგინებდნენ ბონუსს. ან ეუბნებოდნენ, რომ ანუ ცუდად არ ხარ. გავჯერ უთქვამთ, რომ შენ არაფერი არ გეტყობა ცუდად ყოფნის და მე რო გავიგე ამის შესახებ, ის ადამიანი მითქვამთ, რომ დავეხმარებოდი იმ ადამიანს, ამიბრუნებია უკან. ჩვენს გვეკრძალება და ადამიანის დახმარება, როგორც ცუდადაც არ უნდა იყოს, ჩვენ რო გავაკეთოთ მისი საქმე, ასევე გვიცხადებენ საყვედურს. ისიც გამიგია, რომ უთქვამთ, რომ იცით, აკაური საჭმე თუ არ მოიწამნეთ, მაშინ ვერ წახვალთ კი არა და დაკარგავთ ბონუსს. ყველაზე მძიმე საკითხი, რომელიც გამოიკვეთა ამ პროცესების განმავლობაში, არის მენეჯერების მხრიდან დამამცირებელი დამოკიდებულება დასაქმებულების მიმართ. ეს არის სამუშაო პლატფორმაზე შიდა ჩათის სკრინები, სადაც მენეჯერების წარმომადგენლები მოიხსენიებდნენ დასაქმებულებს სექსისტური განცხადებებით, რასისტული განცხადებებით. ამათთან რძე რა ფასად იღება, ხო არიცით? მგონი ნამეტანი გრძელი ფრჩხილები აქვს და ამის გამოდირის. რატო დაგრუზა? მომიწყო აქ ისტერიკა. ყვილა დაუწერე?
ჩემი აზრით არა. მე შემოარტყი და დაწყნარდი. როგორც გაფიცულები აცხადებენ, პროტესტი გაგრძელდება მანამ, სანამ ამ ბრძოლაში საბოლოოდ არ გამოიმარჯვებენ და მათი სამუშაო პირობები არ გაუმჯობესდება. ეს რამოდენიმე ადგილი ადამიანი შეგვერთდა და ეს ბრძოლა დასრულდება თქვენი გამარჯვებით. ჩვენი გამარჯვებით და ეს ბრძოლა გადამდები იქნება ყველასთვის. ყველასთვის ამ ქვეყანაში ყველა დასახლებულისთვის გადამდები იქნება ეს ბრძოლა.